2021 წლის აგვისტოში რუსეთის ქალაქ ტულას ისტორიულ ველოტრეკზე ოთარ ფარცხალაძე ჩნდება. Велоспортсменები ცნობილ ქალაქში საქართველოს გადაყენებული პროკურორი ამბობს, რომ სპორტის ეს სახეობა იტაცებს და მზად არის ამ დარგის აღორძინებას ხელი პირადად შეუწყოს. Русული паспортит ჯიბეში. 2021 წლის 6 აგვისტოს ოთარ ფარცხალაძე ტულაში ველომოყვარულთა კლუბს აღორძინებას აფუძნებს და მის გენერალურ მენეჯერად ცნობილ მწვრთნელს მიხაილ როსტოვცევს ნიშნავს. Როგორც ჩანს, ფარცხალაძის მიზანი ამ დროს რუსეთში ჯაშუშური საქმიანობის კარგად შენიღბვა იყო. Მეცენატის და სპორტის ამსახეობის აღორძინებლის სახელი, როგორც ჩანს, მისთვის ყველაზე კარგი საშუალება აღმოჩნდა. Ველომოყვარულთა კლუბის აღორძინების რიგებში ქართველ და რუს სპორტსმენებს რიცხავენ. Ქალაქ ტულას ნაციონალური ახალი ამბების სააგენტო 2021 წლის 14 დეკემბერს წერდა, რომ ამ კლუბით ქართულ-რუსული ხიდების აღდგენა უნდა დაიწყოს. პრეზენტაციაზე კი ტულას მერი ამბობდა, რომ ქართველებთან მეგობრობას არაფერი ჯობია. საქართველოში ველოსპორტის ფედერაციაში ჩვენ გვიდასტურებენ, რომ ტულას კლუბთან მჭიდრო კავშირები აქვთ. Კარგად იციან ფარცხალაძის დაფუძნებული აღორძინების შესახებაც. Ула რუსეთის ქალაქია, იცი? Э, ვიცი. Ფედერაციას ჩვენსაც ურთიერთობაა. Э, ერთი ის ვიცი, 2021 წელს შეკრებაზე იყვნენ, როსტოვცევია იყო ხელმძღვანელი, კი მაგის შვილის სპორტსმენი. Клуб იყო ვაზრას ზენიე, როგორც იცი, აღორძინება, ხო? კი ბატონო. Велоспортсмени Георги Хоргуани гвидастурებს, რომ 14 დეკემბერს ტულაში ნამდვილად ჩაიყვანეს. Მასთან ერთად იმყოფებოდა ფედერაციის პრეზიდენტი ომარ ფხაკაძე და კიდევ ორი სპორტსმენი. როდის იყავი, ვინ მიგიწვიათ? А, ეგ არ ვიცი ზუსტად. Да რა ღონისძიება იყო? Да, ისე მოხე მივედით, რა თორმე გოჩქს რაღაც დამოვიჩით. Ოთარ ფარცხალაძეც იყო ამ შეხვედრაზე? არ ვიცი ვინა იქ. გენერალური პროკურორი რომ იყო, თანამფლობელი იყო ამ კლუბში. ასე არა, მაგრამ ეხა თანამფლობელები და ისინი არ ვიცი საერთოდ. იქ ქართველი ვინ დაგხვდა? აი ეს არ ვიცი. არ იცნობ ბატონი. ვაფშე არ ვიცნობ არცით. ბატონი ომარიც იყო, ხო? ფხაკაძე. პრეზენტაციაზე კი. Ქართული სპორტსმენების რუსულ კლუბში ჩაყვანის შემდეგ ოთარ ფარცხალაძემ, როგორც ჩანს, ველორბოლის სიყვარული დაივიწყა და მეორე დღესვე, 2021 წლის 15 დეკემბერს კლუბის წილი სრულად დირექტორის სახელზე გადააფორმა. Თუმცა ირკვევა, რომ ახლა ფარცხალაძის გადებულ ხიდებს ტულას ველოსპორტის მოყვარულთა კლუბი სანქცირებული სპორტსმენების საერთაშორისო ასპარეზობებზე გასაშვებად იყენებს. У меня помимо клуба возрождения Тульского есть еще клуб Грузии, который дает право выступать в международных соревнованиях, но под нейтральным флагом. В этом я не вижу ничего такого как бы предусудительного, потому что вот сейчас специальная военная операция, она в конце концов закончится. И нам дадут отмашку и скажут: алло, давай на Олимпиаду. Ეს ოთარ ფარცხალაძის დაფუძნებული ველოსპორტის მოყვარულთა კლუბის აღორძინების გენერალური მენეჯერია. მიხაილ როსტოვცევი რუსეთის სახელმწიფო ტელევიზიასთან ინტერვიუში 2023 წლის თებერვალში ამბობს, რომ სანქცირებული რუსი სპორტსმენები საერთაშორისო ასპარეზობებზე გასასვლელად საქართველოს სახელს იყენებენ. სქემა ასეთია: რუსი სპორტსმენები უცხოეთში ქართული კლუბების წარდგინებით მიდიან. Ეს კაცი ახლა ამბობს, რომ საქართველოს გავლით, იმიტომ რომ სანქცირებულები არიან, იცით ხო, სპორტსმენები საქართველოს გავლით გადიან ისინი საერთაშორისო შეჯიბრებებზე. შეგიძლიათ დამიდასტუროთ ეს ამბავი? ა, ნამდვილად ხო? არ იცით თუ უბრალოდ ვერ მიდას? ანუ არც ვიცი და არც ავი, ეგეთი ინფორმაცია არ მოქვს რა. ნამდვილად არ ვიცი, იმიტომ რომ ეგ უშუალოდ ეროვნულ ფედერაციას ექნება ეგ ინფორმაცია რა.
велоспортис еровнули федерациис президенти Ромалиц Тулаши, Парцхаладзис клубши шехвадразе спецмицуавит имхопебода, ахла Тфилиши арарис. Тфилисис федерациис президенти ки кавширс Тулас клубтан аруаргобс тумца, амбобсшом мисим пловелис винаоба арицис. Пловели ици твинико? Аруц. Арда интереса бухарт арастрос? Ара, мен нам дуот. Ано ером федерациястан амкони ехла исет. Киндат китхрат винико? Винико. Отар парцхаладзе? Масла? Ки? Аруц. Нам дуот амкони. Аркондат информация, ром парцхаладзе ико? Нам дуот амкони. Пловели ам клубис. Ано парцхаладзис гавлит хомар хтеба, ам санкциебзе. Тависари деба да хомар гашара, чуэни спортсмена бити? Верда китас дурут. Аруц, нам дуот аруц, арапири. Аруц, изоди, ау спортан, шехеба конда. Не знаю, что это, наверное, сарма сула, арца, картола чемпионата, да, арца, седа, арца, седа, арца. Велоспортсмены საქართველოში ოთარ ფარცხალაძე ველოტრეკზე არასდროს უნახავთ. Უეცრად რუსეთში სპორტის ამ სახეობის მიმართ ფარცხალაძის გამოვლენილი სიყვარული კი გვიჩენს ვარაუდს, რომ ის სპორტული კლუბის დაფუძნებით ჯაშუშურ საქმიანობას ნიღბავდა. ასე მალავდა საქართველოს მტერ ოკუპანტ სახელმწიფოში საცხოვრებლად გადასვლის და რუსული პასპორტის აღების რეალურ მიზეს. ეს კი რუსული სპეცსამსახურების ხელწერაა, როდესაც агентების შესახებ სხვადასხვა ლეგენდას ქმნიან. Отар Парцхаладзе პირველი ქართველია საქართველოს ისტორიაში, რომელიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რუსეთის აგენტობაში ამხილა. Ქართული ოცნება კი პირველი ხელისუფლებაა, რომელიც მტერის სახელმწიფოს ჯაშუშობაში მხილებულ ადამიანს დაკავების ნაცვლად იცავს. Ეს ოთარ ფარცხალაძის ციხესიმაგრეა წყნეთში, ყველაზე მდიდარი ქართველების უბანში. Რეზიდენცია, რომელსაც გაშიფრული აგენტი ფარცხალაძე თავსაფარებდა, ირკვევა, რომ განსაკუთრებული მოთხოვნებით და უსაფრთხოების ზომების დაცვით არის აშენებული. Ამშავ სასახლეს ფანჯრები არ აქვს. Კინაბეტონის კონსტრუქციის ნაგებობას ქუჩაზე გამავალი ფასადის მხარეს ყრუ კედლები აკრავს. Ფანჯრები მხოლოდ შიდა ეზოში გადის, სავარაუდოდ იმისთვის, რომ გარედან შიდა სივრცის დანახვა შეუძლებელი იყოს. ვიზუალურად ჩანს, რომ სახლი ერთსართულიანია, თუმცა განსაკუთრებულ ყურადღებას მიწის ქვეშ მოქცეული ინფრასტრუქტურა იქცევს. Ოთხი ავტომობილი ბეტონის შავი სასახლის მიწის ქვეშ განთავსებულ სართულზე ჩადის. Ამ ავტოფარეხიდან კი დერეფნის საშუალებით პირდაპირ საძინებელში ხვდები. Უცნაურია, მაგრამ ერთ-ერთი საძინებელიც მიწის ქვეშა სართულზეა განთავსებული. საძინებლის პირდაპირ კი ორი საცავია. ერთი 30 კვადრატული მეტრი ფართობის, მეორე კი 11 მეტრი. Ჯამში ფარცხალაძის შავი სასახლის მიწის ქვეშა სართულზე სულ ერთი საძინებელი, სააბაზონო ოთახი და საკაბინეტო სივრცეა. მთელი დანარჩენი ტერიტორია კი მარანს და სამსაწყობს უკავია. მიწის ქვეშა სართული სულ 380 კვადრატული მეტრია. ფარცხალაძის სასახლეში საძინებელი კაბინეტი და სამი სხვადასხვა ზომის საწყობი მიწის ქვეშ 4 მეტრის სიღრმეშია განლაგებული. აქ მოხვედრა კი ერთადერთი ბეტონის კიბით არის შესაძლებელი. არქიტექტურული პროექტის თანახმად მიწის ქვეშ განთავსებულ საწყობს და საძინებლებს მცირე ზომის ფანჯრებიც კი არ აქვს. ჟანგბადის მისაწოდებლად კი ცალკე ოთახია დაპროექტებული. იქვეა ტექნიკური სივრცე, სადაც სპეციალური დანადგარები დგას. Ამ პროექტით დასტურდება, რომ ფარცხალაძის შავ სასახლეში ქუჩის მხარეს გამავალი ფასადი ბეტონის ყრუ კედლებით არის გარშემორტყმული. სინათლის წყარო კი სახლის შუაგულში გაჭრილი შიდა ბაღია. პირველ სართულზე განთავსებულია სტუმრების სამი საძინებელი, საერთო ოთახი, სამზარეულო და ხუთი ვერანდა. ფარცხალაძის შავი სასახლის მშენებლობაზე აგური და სამშენებლო ბლოკი პრაქტიკულად არ გამოუყენებიათ. მთელი შენობა გაძლიერებული ბეტონისგან არის ჩამოსხმული. Სახლს გაძლიერებული ბეტონის ფუძეზე დაფუძნებული სტრუქტურული ჩარჩო გააჩნია, რომელიც გაძლიერებული ბეტონის სვეტების და კედლებისგან შედგება. გაძლიერებული ბეტონით არის აგებული სართულშუა გადახურვის ფილებიც. მთლიანობაში შენობა მონოლითურ კარკასს წარმოადგენს.
რუსეთის შაშუშობაში მხილებულ ფარცხალაძეს მისი რეზიდენციის დატოვების პანიკური შიში აქვს. ამიტომ სანქციების შიშით ქონების გადამალვის სპეცოპერაციის დროს 19 სექტემბერს ნოტარიუსი ნინო ხოფერია მინდობილობის გასაფორმებლადაც კი მის სახლში მიიყვანა. Თქვენი მყოფებოდით ოთარ ფარცხალაძესთან რამდენიმე დღეს? Თქვენ საიდან იცით? Იმყოფებოდით თუ არა? სამტარმოქმედების შესახებ ინფორმაცია საიდუმლო. რატომ გახდა აუცილებელი, რომ სახლში კაკლების დასახლებაში აგიყვანეს? აქ ვერ მოვიდა? ვინ წაგიყვანა? სამტარმოქმედების შესახებ ინფორმაცია საიდუმლო. Მე არ ვიცი სამტარმოქმედებაზე რა მოქმედება ჩაატარა, აქ წერია ესედაც. სამტარმოქმედება ყველაფერი. თქვენი გადაადგილება? სამტარმოქმედება გადაადგილება. Ჩვენი ინფორმაციით, ნინო ხოფერიას ტრანსპორტირება ფარცხალაძის ესკორტით მოხდა, რადგან ტერიტორიაზე შიშის გამო უცხო ავტომობილებსაც კი არ უშვებენ. სახლის შიდა პერიმეტრზე კი შეიარაღებული პირები მორიგეობენ. Თქვენი ავტომობილით ახვედით? სამტარმოქმედების შესახებ ინფორმაცია საერთოდ. მის სახლში შეიარაღებული პირები გადაადგილდებოდნენ. სამტარმოქმედების შესახებ ინფორმაცია. იცით რატომ გეკითხებით? ჩვენ ვიმყოფებოდით ადგილზე და შეიარაღებული პირები იცავენ. თქვენს შეიარაღებულმა დაცვამ აგიყვანათ? რას ლაპარაკობთ? საომარი მოქმედება უკვე იქ? თქვენ რომ იყავით არისო ეს საომარი მოქმედება? საომარი მოქმედება ტერიტორიაზე, სადაც თქვენ იყავით? და თქვენ სადაც იყავით? მე სადაც ვიყავით, იმის შესახებ ინფორმაცია საერთოდ. შაბათის ეთერის აეროგადაღების კამერა ოთარ ფარცხალაძის სახლის თავზე რამდენიმე დღის განმავლობაში დაფრინავდა. პირადი მცველების ალყაში მოქცეულ რეზიდენციასთან მიახლოება შეუძლებელია. ამიტომ დეტალების გადაღება მხოლოდ ციდან არის შესაძლებელი. განგაში აქ ღამით ცხადდება. მაშინ როდესაც ჩვენი აეროგადაღების კამერა ფარცხალაძის სახლთან გაჩერებულ დაჯავშნილ მანქანებს და იქ მისულ სტუმრებს აფიქსირებს. როგორც ჩანს ფარცხალაძეს, რომელიც იმ დროს სავარაუდოდ ეზოში იყო, შეეშინდა, რომ მასთან საიდუმლოდ მისული ხალხი კამერას არ გადაეღო. ამიტომ ჩვენი დრონის დანახვაზე სავარაუდოდ მისი ჩამოგდების ბრძანებას გასცემს. ამ დროს მისი დაცვის სამსახურის ავტომობილები მიმდებარე ქუჩაზე ჩვენს ძებნას იწყებენ. ჩვენი გადამღები ჯგუფი ფარცხალაძის სახლიდან ამ დროს მოშორებით ქუჩაში დგას, თუმცა ჯაშუშობაში ბრალდებული კაცის პირადი მცველი კპოულობს და გადაღების შეწყვეტას ითხოვს. ვიმბრძანდებით? კარს რატომ იღებთ? ამ აგრესიული მამაკაცის ერთადერთი სამსახური რუსეთის აგენტად გამოცხადებული ფარცხალაძის დაცვა. ამიტომ FSB-ს გაშიფრული აგენტისთვის ერთგულების დასამტკიცებლად და ჩვენს გასანეიტრალებლად დამატებით ჯგუფს იძახებს. ამ დროს ფარცხალაძის სახლს კიდევ ერთი ავტომობილი ტოვებს. ორივე ავტომობილი ამის შემდეგ ჩვენი გადაადგილების მარშრუტს აკონტროლებს. დავინტერესდით, ვინ სტუმრობდა ფარცხალაძეს და იმყოფებოდა თუ არა თავად სახლში. FSB-ს აგენტი ბატონი ფარცხალაძე ქვეყანაშია? უკაც რა ვარ. გითხარით, ნუ იძახეთ უკაც. სადაც ატრიალებთ? ეკადრები არ დავიწყე. თქვენ ვიმბრძანდებით? FSB-ს აგენტს იცავთ? უკაც რა ვარ. როდის ნახეთ? ვისი კუთვნილებაა ეს შკოდა? რომელ უწყებას ეკუთვნის ეს შკოდა? უკაც რა ვარ. თქვენ გამოხვედით ფარცხალაძის ეზოდან. ეს კადრები ფარცხალაძის სახლიდან 1 კილომეტრშია გადაღებული, თუმცა შავი სასახლის მიმართულებით გადაადგილების მცდელობის დროს აღმოვაჩინეთ, რომ არასასურველი სტუმრების შესაჩერებლად ოთარ ფარცხალაძეს ქუჩა აქვს მითვისებული. აქ კი რუსეთის აგენტის დაცვა საკუთარ თავზე კომპანია ჯეოს ჯორჯიას აქვს აღებული. ამ კომპანიის თანამშრომლები კი გადაადგილებას გვიზღუდავენ. საბოლოოდ კი ჟურნალისტებზე ძალადობაში ფარცხალაძის პირად ცველებთან ერთად ერთვებიან.
უნდა გამატარეთ თქვენმე თავისუფლ გადაადგილებას მიზღუდავთ რაც არის უმძიმესი დანაშაული უკაცრავად ეხლა მე თქვენ უნდა გამატაროთ ხელი გამიშვით მე შეგიძლია სადმე შეიჭროთ და მე ხელი საჩე მომიჭარი ეს ქუჩა ფარცხალაძის კუთვნილება მიპასუხეთ თუ შეიძლება დოკუმენტი მაჩვენებთ რომ ფარცხალაძის კუთვნილება ეს ტერიტორია უკაცრავად მისი ოჯახის წევრებიც არ არიან სახლში კითხვები გვაქვს დატოვე ტერიტორია სანქცირებულ ოთართან და შეიძლება ეს ტერიტორია დატოვე რატომ იმიტომ ვაია მიკროფონი ჟურნალისტების სემის მითითებას კი ეს მამაკაცი გასცემს რუსეთის გაშიფრული აგენტის დაცვის უფროსი რომელიც ძალადობის ბრძანებას სატელეფონო კომუნიკაციის პარალელურად გასცემდა ვის წარმოადგენს ეს ხალხი ქუჩებაში თაბეჭდება რომ ოთარ ფარცხალაძის უსაფრთხოებას პირად მცველთან ერთად კერძო დაცვის კომპანია ჯეოს ჯორჯიაც იცავს ამ კომპანიის მფლობელი კი სოდის ყოფილი მაღალჩინოსანი დავით მხეიძეა მხეიძე წინა ხელისუფლების დროს პოსტიდან სკანდალით გაუშვეს როდესაც ფინანსთა მინისტრის მოადგილე სუსტან პანჩური ამოარტყა სკანდალით გაშვებული პირი ოცნებამ სისტემაში უკან დააბრუნა თუმცა 2014 წელს უწყებიდან ისევ წავიდა ამ კომპანიის დირექტორი კი გიორგი ნიკურაძია რომელიც ადგილზე დაგხვდა რას იცავთ ქუჩას კერძო საკუთრებას რას ეს კერძო საკუთრებაა ეს ქუჩა ანუ თქვენ მაშინ ტერიტორიას თქვენ მართლა ფიქრობთ რომ ეს კერძო საკუთრებაა და აქ გადაადგილების შეზღუდვის უფლება ვინმე მოგცათ ნუ არა აქვს მაცხოვრებლებს მაგის სურვილი გადაიღეთ მაცხოვრებლების არ არის ეს ტერიტორია ბატონო რას იზამ ესე რას ესე გადაწყდა რას ნიშნავს მოთხოვნა აქვს უკაცრავად ჯეოს ჯორჯია თქვენი კომპანია ფარცხალაძის დასაცავად შეიქმნა რაღაც აბსურდს მეუბნები როგორ გეუბნებით აბსურდს ნახეთ ვერც ერთი მხრიდან მისახთან ვერ უკვებს რატომ გადაკეთეთ ამ რუსეთის აგენტის გამო მთელი ქუჩა ამიხსენით ვინ მოგანით ანუ რა კაი წავედით მაშინ ნახეთ ქუჩა ქუჩა? რა ქუჩა არ არის? ანუ თვალებში ნაცარეთ. რა ხო? თქვენ არ გაქვთ ამის უფლება, იცით? კი, გვაქვს. არ გაქვთ მაჩვენეთ დოკუმენტი რომ გაქვს, გაქვთ უფლება, გიორგი. მაჩვენეთ დოკუმენტი რომ გაქვთ უფლება ქუჩაში რომ გადაადგილებას. რას აქ რა ფუნქცია აქვს რომ ფარცხალაძესთან არ შევიდეს არავინ? ჩიტი რომ შეფრინდეს მაგასაც აკონტროლებს. ჩიტი რომ შეფრინდეს მაგასაც აკონტროლებთ? ფარცხალაძის გარდა ვერ ვერ ხედავ აქ ეს კადრები შაბათის ეთერის დრონმა კაკლების დასახლებაში უკვე 21 სექტემბერს გადაიღო გარე პერიმეტრზე უთარ ფარცხალაძის ავტომობილები ამ დღეს აღარ იდგა აეროგადაღების კამერამ სახლის შიდა პერიმეტრის დაფიქსირება შეძლო თუმცა აქ მხოლოდ პირადი მცველების ჯგუფი ჩანდა რომლებიც კადრში მოხვედრას სხვადასხვა უხამსი ჟესტებით ცდილობდნენ საწავი და ოთარ ფარცხალაძე 2023 წლის 21 სექტემბერს დღის მეორე ნახევარში ოთარ ფარცხალაძის სახლში გადაადგილება აღარ შეიმჩნეოდა ამ დროს კი ფარცხალაძეს მთელი მისი ქონება პირადი ეკლესიიდან დაწყებული ბიზნესით დამთავრებული შვილის ანდრია ფარცხალაძის სახელზე ჰქონდა გადაფორმებული დატოვებული ჰქონდა ნოტარიული მინდობილობაც ამ ფაქტებს კი ერთი საეჭო ფრენა ემთხვევა
21 თებერვალს დღის 4 საათზე თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან გასაფრენად ავიაკომპანია აირზენას თვითფრინავს ამზადებენ. მგზავრი აგვიანებს, ამიტომ ჩარტერული რეისი 10:20-ის დაგვიანებით ფრინდება. შაბათის ეთერი ფრენას რადარის საშუალებით აგვირდება. თვითფრინავი მგზავრს კვიპროსზე, ლარნაკას საერთაშორისო აეროპორტში ტოვებს და უკან ბრუნდება. იყო თუ არა ბორტზე ოთარ ფარცხალაძე, ეს კითხვა აეროპორტში დავსვით. Арнака Тбилисия, ხო? ეს რეგულარული რეისი. Არა, ჩარტერია. რადარსაც როგორ ჩანს 15 წუთში ჩდება. ისი ჩარტერია, არ არის მითითო. Არა, ჩვენთან არ ჩანს. ფარცხალაძე გაფრინდა ამ რეისით? არის ჩვენ კომპანია როგორ გიპასუხოთ? ამ გასაიდუმლოებული რეისის შესახებ აეროპორტში არაფერს ამბობენ. ფრენა არც განრიგში და არც აეროპორტის მონიტორებზე ჩანს. თბილისი ლარნაკას რეგულარული ავიარეისი კი მეორე დღეს უნდა შესრულებულიყო. ამიტომ ჩნდება კითხვა, ვინ დატოვა საქართველოს ჩარტერული რეისით. შაბათის ეთერის მიერ დასმულ კითხვას აეროპორტში განგაში მოხვა. საინფორმაციო ცენტრში და ცენტრის თანამშრომლის ტელეფონზე რამდენიმე ზარი ერთდროულად შემოვიდა. Ладно, касаюсь смекихебиан, да. Система шичанс. Про чартерия. Укацрават гетквит. И ехла ведомогодет. Официальная информация в общем нам рейсе до велотепик там. Хокия. А ну, вергу, на битко гоня. Пара, чвентан арчанс убрало. ვერ გეთქვით ამბობა. აგიკრძალეს, ანუ თქმა რამდენიმე ზარი მიიღეთ. არა, ზოგადად არ ვიცი ჩვენ ამ პრესი. თვითფრინავმა რომ კვიპროსზე კონკრეტული ადამიანი გადაიყვანა და უკან ცარიელი დაბრუნდა, ამ ფაქტს კიდევ ერთი გარემოება ადასტურებს. რეისიდან ჩამოსული მგზავრები აეროპორტის ჩამოფრენის დარბაზიდან არ გამოსულან. რეისის შესახებ კი არავინ არაფერი იცოდა. მგზავრები არ გამოდიან, მოფრინდა. სამეტი რო დააკლდა, მაშინ მოფრინდა. რა? აი მაქტავის პრობლემა და გავხსნა. ლარნაკა. ვიცი, არ მგონი. ლარნაკა მოფრინაში საერთოდ არ ეწერა და როგორ მოფრინდა? ანუ ჩარტერი იყო. არ ვიცი, არ ეწერა. საერთოდ არ ჩარტერი და არაფერი რაღაც გიწერიათ არასდროს. არ მიწერია. შეხედეთ ყველა რეისი, მოქმედი რეისი, რომელიც დამჯდარი იყო, დამჯდარია. კვიპროსის ოფშორი რუსი ოლიგარქებისთვის ფულის გადამალვის ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია. ამიტომ არსებობს ვარაუდი, რომ ფარცხალაძემ ქვეყანა დატოვა და ლარნაკაში ჩავიდა. ეს უკვე 22 სექტემბერია. ისევ ოთარ ფარცხალაძის სახლის ტერიტორია. აეროგადაღების კამერა ისევ ჯაშუშობაში ბრალდებული ფარცხალაძის სახლის თავზე დაფრინავს. აქ ისევ არავინ არ არის და აღარც უსაფრთხოების ზომებია გამკაცრებული.